თავისუფლება მიხეილ სააკაშვილს და ეს აქციები გამართება მანამ და იქნება პერმანენტული და მუდმივი ვიდრე საქართველოს მესამე პრეზიდენტი არ გათავისუფლდება და არ შეწყდება მის მიმართ ის პოლიტიკური დევნა რომელიც მიმდინარეობს უკვე თითქმის 7 წელია თუ 8 წელია პრეზიდენტის მიმართ ასე რომ დიახ ჩვენი მოთხოვნა არის სამართლიანი არ შეიძლება საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყოს პოლიტიკური დევნისა და პოლიტიკური შურისძიების ობიექტი ანცალია გამოსასვლელი ყოველდღიურად მისი კომუნიკაციიდან, მისი წერილებიდან, მისი გამოსვლებიდან უნდა ერთმანეთთან დაპირისპირება. ვერ იქნება ის გამბინი. ოთხმოცდაცხრა წლიდან დაწყებული აი ამ ქუჩას